საქართველოს თავდაცვის ძალები მრავალეროვნული სწავლება ღირსეული პარტნიორი 2020-ის მომზადების აქტიურ ფაზაშია. ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ვირჯინიის პორტის ნორფოლკის ბაზიდან, რუმინეთის კონსტანცას პორტის გავლით, ფოთის პორტში შემოვიდა გემი Ocean Freedom, რომელთაც ჩამოვიდა სწავლებაში მონაწილე ჯავშან ტექნიკა, ისეთები როგორიცაა სტრაიკერი, ჰამერი, საარტილერიო საშუალებები და სხვადასხვა ლოგისტიკური აღჭურვილობა. Აღნიშნული ტექნიკა პოტის საზღვაო პორტიდან გადაადგილდება მეორე ქვეითი ბრიგადის ბაზაზე სენაკში, საიდანაც შემდგომ სენაკი-ფოთი-ლესელიძის მაგისტრალით თვითცვლით გადაადგილდება მეოთხე მექანიზირებული ბრიგადის ბაზაზე ვაზიანში.